ევა თუმანიძე, 6 წლის. სწავლობ 6-ზე საზარო კორას. ჩემი შეხვედრილი შაქეა ხატვა და თამაში. უფრო მიყვარს ხატვა. მე ვიცი სისაყერა ხატვა, ბარახი, სახლი, ხე, გოგონა. ჩემი საყვარელი ფერია იასანის ფერი. ამიტომ იწყება ეს კავა. ამიყვარს ვუჯი ფერი. მე მომწონს სახებარები ხატვა. ჩემი ძმა არის 4 წლის. კიდე მინდა ყავდეს ორი და. ჩემ ძმას ჰქვია ნოე, ძალიან შექია. ტირის ტყა უნდა უკვე დიდი ბიჭია. აცვამ და ახლა მოუდახაბეცი ტყატყა. ღმე უნდოდა სოხტა, ტეროდა და გამახვიცა. წვიანი ბიჭია, ყველას უზერა. ნოე რო გაიზრდება, შენ ფუთხერე გამოვა. ბუცი აქ დაცეტორი. ჩემი მამიკო არის ვახსწატი, მაგარი, სამუშაოს ია ცოტა ავად არის ჩემი მამიკო, მართლა. ახლა გაცილდა სისხეაც. დედიკო არის რამაზი, ტკვიანი, უფროსი. მე მიყვარს ლამსხვრემის გაკეთება. 5 წლის ვიყავი, ხატავდი, ჯვევდავდი და ნამსხვრას ვაკეთებდი. მე მიყვარს შოკოლადი ნამსხვარი. ჩემი საყვარელი საწმელია მაკარონი. ძალიან მიყვარს ჩემი კორა. იმიტომ მე თამაშობ კარგი მაწვანებელი მიყავს. ჩემი საყვარელი საგანია ხეოვება. საყვარელი მაწვანებელია ნანა მეხვიშვილი. მე ძალიან უყვარს. თუ მეხუტება. რო გავიუზრები მინდა გამოვიდე ხატვარი. მე გავა ფისესა ბიქია. ახლა მინდა ვიყო 7 წლის. იმიტომ რომ დაბადების დღეზე სამაკატი მაჩუქეს. მამა დამპირდა და მიყიდის. სამოსავლოდ მინდა წავიდე ჩილეთში. მე ძალიან მიყვარს თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია თოჯინის თამაში. ჩემს მყავს 20 თოჯინა. ჩემს საყვარელ თოჯინა ქვია ვიკა. ჩემთან ერთად მოვიდა აგერა. ეს არის ჩემი ვიკა. ძალიან ტკვიანია, ყველაფერს მიზენებს. ზოგჯერ ბოთი წამს საჭმეს, მაგრამ ბოთი დამეკარგა. ახლა ისე წამს. კიდეც მიყვარს მგერობადან თამაში. წაფად დავდივარ ყველას ვაწრე. მე ძალიან გავარ იას. ჩემს რამაზია იასანის ფერი. მე მინდა მაჩუქოთ პატარა ლამაზი თოჯინა. ბედნიერება არის დედიკოს სახუთე. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.